სიზმრად ვანახე ღვთისმშობელი, თვალზე ცრემლი მდიოდა. ის კი ჩვენი სულებისთვის ლოცვით აქ მოდიოდა. ნუ სტირიო მანუ გეშა მხარზე ხელი დამადო, მე შენთან ვარ ნუ გეშინის, ოღონდ არ მიღალათო. საქართველოს მე ვმფარველობ, თქვენზე და მაქვს ამაგი. თქვენ გიუცბათ გაგიზრახავთ იესოსთვის ღალატი. ღმერთს უყვარ ხართ თქვენგი ჩუმად უღირ სოდვებს ჩადიხართ, მის სახელსაც რომ უარღობ, მერე ცხნარად დადიხართ. გაურიგდი სატანას და არა დაგდებთ ადათებს. საიქიოს რომ მიდიხართ, იცვამთ წმინდა ხალათებს. იქ მის სული ცრემლით ხოხვით, პატიებას მოითხოვთ. ფარისევლურ სისპეტაკით არ გსურთ თქვენ მოკითხოთ. გამოფრიზლდით სანამ დროა, მიაკითხეთ სალოცავს თქვენს მომავალს და სამშობლოს, გწამდეთ ღმერთი და ლოცავს. ის ვინც გოლს არ მოეგება და სატანას ადიდებს, ჯოჯოხეთში სამუდამოდ რკინის ბორკილს დაიდებს. საქართველო გაბრწყინდება თუ კი ერთად იქნებით, მე კი მარად საქართველოს გადამრჩენი ვიქნები. გამეღვიძა და განვაცდი, ეს რამდენი მეტი რა დავიხედე მარჯვნივ, ხელში ვაზის ჩერი ვიქირაბი.